მოგესალმებით ჩემო პატარა მეგობრებო. გვიახლოვდება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ამიტომაც გადავწყვიტე შეგასწავლოთ ერთი ხალხური სიმღერა, რომელიც სრულდებოდა აღდგომის კვირაში, აღდგომის კვირის ბოლო დღეებში და მას ქვია ჭონა. ეს არის რიტუალური სიმღერა, საწესჩვეულებო, ანუ და მხოლოდ აღდგომა სრულდება. ამ დროს ადამიანები დადიან, ანუ მეჭონეები, კარდაკარ სოფლებში დადიოდნენ და მოსახლეობისგან ლოცავდნენ მოსახლეობას და მათგან ითხოვდნენ ტკბილეულს, სურსათ სანოვაგეს და ამით ემზადებოდნენ აღდგომის დღესასწაულისთვის. ეს სიმღერა გვხვდება საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში. მე შევარჩიე თქვენთვის იმერული ჭონა, რომელიც არის შედარებით მარტივი. თუმცა ეს სიმღერაც არის, როგორც უმრავლესი ქართული ხალხური სიმღერებისა, მრავალხმიანი და ეს სამხმიანი სიმღერაა და მე თქვენ ახლა შეგასწავლით ამ სიმღერის სამივე ხმას, მაგრამ თქვენ როგორც შეძლებთ, აი ისე იმღერეთ. ესე იგი, არის მონაცვლეობა სოლისტის და გუნდის. სოლისტს ხალხურ სიმღერებში ეძახიან მთქმელს. მთქმელი და გუნდი. მე ვიქნები მთქმელი და თქვენ გაიმეორებთ ჩემ ნამღერს. პირველ რიგში ვწავლობთ მეორე ხმას, იმიტომ რომ მეორე ხმა არის წამყვანი ხმა ამ სიმღერაში. ჭონას ვიღავ, ჭონა ვნახე, სარგებელი ვერა ვნახე. ალათასა, ბალათასა, ხელი ჩავყავ კალათასა. ამოიღე ორი კვერცხი, ღმერთი მოგცემს ბარაქასა. არიელი, მარიელი, ნუ გამიშვებ ცარიელი. თუ გამიშვებ ცარიელი, არ დაგრჩები მადლიერი. თაში ბორბალი გავთალე, წამოვიდა გორებითა. თქვენი ოჯახი აივსოს პურითა და ქონებითა. ეს მეორდება. თქვენი ოჯახი აივსოს პურითა და ქონებითა. ეს არის მეორე ხმა. თქვენ აი ამ მონაკვეთს ბევრჯერ მოისმენთ და აი ამ მეორე ხმას დაიმახსოვრებთ ძალიან კარგად. ეხა გადავიდეთ პირველ ხმაზე. ანუ მეორე ხმა იწყებს, რა თქმა უნდა, ეს მთქმელი და გუნდში უკვე არის სამი ხმა. მეორე ხმა უკვე ვისწავლეთ. ეხლა გაჩვენებთ მე თქვენ პირველ ხმას. აი პირველი ხმა როგორ არის? ჭონას ვიღავ, ჭონა ვნახე, სარგებელი ვერა ვნახე. ჭონას ვიღავ, ჭონა ვნახე, სარგებელი ვერა ვნახე. აი ამას გაიმეორებთ თქვენ ამ ხმას. მე თქვენ მოგეხმარებით ახლა აი იმაში, რომ ეს ხმა დაიმახსოვროთ. ახლა ჩემი და დავიყოლიე, რომ დამეხმაროს, იმიტომ ძალიან რთულია ახლა სამხმიანი სიმღერა ერთმა ადამიანმა გიჩვენოთ თქვენ. ამიტომ ნახეთ, ახლა მეორე ხმას ჩემი დაიმღერებს, ანუ მთქმელის პარტიას და მე ვიმღერებ თქვენთან ერთად პირველ ხმას, რომ აი ეს დაიმახსოვროთ. აბა დამეხმარე თუ შეიძლება. ჯონას ვიღავ, ჯონა ვნახე, სარგებელი ვერა ვნახე. ალათასა, ბალათასა, ხელი ჩავყავ კალათასა. ალათასა, ბალათასა, ხელი ჩავყავ კალათასა. ამოიღე ორი კვერცხი, ღმერთი მოგცემს ბარაქასა. ამოიღე
მოგცემს ბარაკასა. არიელი მარიელი ნუგამიშვილ არიელი მარიელი ნუგამიშვებ ცარიელი ნუგამიშვებ ცარიელი მადლიერი ნუგამიშვებ ცარიელი არ დაგჭები მადლიერი თაში ბორბალი ვაძალე დამოვიდა გორებიდან თაში ბორბალი გავთალე წამოვიდა გორებიდან ვენი ოჯახია ისოს გურითა და ქონებით თქვენი ოჯახია ისოს პურითა და ქონებით და მეორდება ეს თქვენი ოჯახია ისოს პურითა და ქონებით და ბოლოს ორივე ერთად ვიმღერეთ ორ ხმაში და იყო ძალიან ლამაზი ეხლა აი ამ პირველ ხმასაც ძალიან კარგად ისწავლეთ, მოისმენთ ბევრჯერ და დაიმახსოვრეთ პირველ ხმას. ანუ თქვენ უკვე გეცოდინებათ პირველი ხმა, გუნდის პირველი ხმა და გუნდის მეორე ხმა. ეხლა თქვენ ოჯახში შესაძლებელია და მე ვიცი რომ კიდევაც გყავთ ნიჭიერი მუსიკალური ადამიანები, რომლებაც შეიძლება მესამე ხმითაც დაგეხმარონ. ამიტომ მე მაინც გაჩვენებთ მესამე ხმასაც. დაგეთ საიდან იწყება მესამე ხმა და თვითონ ძალიან მარტივია ეს მესამე ხმა, ანუ ბანი. ნახეთ როგორია. ესე იგი, მთქმელი ხომ იწყებს ესე. ჭონას ვიღავ, ჭონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. აი ამ ბგერიდან იწყება ესეთი მელოდია ბანის. ჭონას ვიღავ, ჭონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. ეს სულ ორი ბგერაა. უბრალოდ ეხა ერთი წუთი მე ამ სიმღერას ცოტა მაღლა ავწერ, იმიტომ რომ თქვენ გაგიჭირდებათ აქ. ნახეთ. ჯონას ვიღავ, ჯონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე და ბანის ბგერა. ჯონას ვიღავ, ჯონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. შეგიძლიათ დაგვეხმარო მეორე ხმაში. მეორე ხმა ჯონას ვიღავ და მე ვიქნები ბანი, თქვენ ამყევით ბანზე. ჯონას ვიღავ ჯონას ვიღავ, ჯონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. ჯონას ვიღავ, ჯონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. ალათასა, ბალათასა, ხელი ჩაფავ კალათასა. ალათასა, ბალათასა, ხელი ჩავყავ კალათასა. ამოიღე ორი კვერცხი, ღმერთი მოგცემს ბარაკასა. ამოიღე ორი კვერცხი ღმერთი მოგცემს ბარაკასა. არიელი მარიელი ნუგამიშვებ ცარიელი. არიელი მარიელი ნუგამიშვებ ცარიელი. თუგამიშვებ ცარიელი არ დაგჭები მადლიერი. თუგამიშვებ ცარიელი არ დაგჭები მადლიერი. თაში ბორბალი დავგავთალე წამოვიდა გორებიდან. თაში ბორბალი გავთალე წამოვიდა გორებიდან. თქვენი ოჯახია ისოს პურითა და ქონებითა. თქვენი ოჯახია ისოს პურითა და ქონებითა. თქვენი ოჯახია ისოს პურითა და ქონებითა. ერთი სიტყვით ეს იყო ბანი. თუ ამას ვინმე შეძლებს, იქნება ძალიან კარგი. ეხლა მოდით საბოლოოდ. ესე იგი, გავაკეთოთ ესე. თქვენ იყავით მთქმელი. უკვე გეცოდინებათ მთქმელის პარტია ამდენჯერ ვიმღერეთ, ხო? ტექსტიც დამახსოვრებული გექნებათ. და დაიწყეთ ახლა თქვენ იყავით მთქმელი და ჩვენ ვიმღერებთ პირველ და მეორე ხმას ერთად. ჯონას ვიღავ. ცოტაზე ვიდან. ჯონას ვიღავ, ჯონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. აი აქედან დაიწყეთ, აბა. დაიწყეთ. ჯონას ჯონას ვიღავ, ჯონავ ნახე, სარგებელი ვერავ ნახე. ალათასა
ჩავყავ გალათასა. მოიღე ორი კვერცხი ღმერთი, მოგცემთ ბარაკასა. ერიელი მარიელი, ნუ გამიშვებ ცარიელი. თუ გამიშვებ ცარიელი, არ დაგჭები მადლიერი. ხაში ბორბალი გავათალე, წამოვიდა გორებიდან. თქვენი ოჯახია ივსოს პურითა და ქონებითა. თქვენი ოჯახია ივსოს პურითა და ქონებითა. თქვენი ოჯახია ივსოს პურით, ქონებით და ყველანაირი სიკეთით. გილოცავთ კიდევ ერთხელ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, მომავალ შეხვედრამდე.